ხო მომბზანდებით? გინდა წარწამოს. ხლა შეიძლება მითხარ წამოხდი მე მაინც გეწამოვა. გასავადებით ბატონი ბიძინასთან. კარცხოვებას. შეხვედრა იქნება ძალიან კარგი. ხაჭველები არ შევრცხვებით, არ შევრცხვთ არავის. ხალხი ძალიან დიდი, ძალიან აი ამაღლებული განწყობით არის ჩვენს დავინახეთ ეს დღეები და ძალიან დიდ მოლოდინში ვართ. უამრავი ადამიანი გამოვა. უამრავი ადამიანი გვიჭერს მხარს და უჭერს ქართულ ოცნებას ხალხს. როგორც ახალგაზრდები, ისე დიდები და სულ ყველა აბსოლუტურად. ძალიან გვიხარია და უბედნიერესი ადამიანები ვართ და აი დავიცით ძალიან გაუმართოს. ჯოს!